ავანგარდი. პირველი სიგნალი 97-ზე. Open your gate. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ გადაცემა ავანგარდს. მე კი მისი წამყვანი ვარ, მარიამ ბარძიმაძე. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია მარიამ მანუელოვი, 14 წლის ახალგაზრდა პოეტი, რომელიც თავისი შემოქმედების შესახებ უკვე საუბრობა. მოგესალმები, მარიამ. მოგესალმებით. მე თქვენ დაგაგვიზიარე შენი შემოქმედება და პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან. მაინტერესებს, რამდენ წლის იყო, როცა ლექსის წერა დაიწყე, თუ გახსოვს რაზე იყო ეს ლექსი, თან ვის მიუძღვენი? ანუ ლექსების წერა დაიწყე საკმაოდ ღრმა ბავშვობიდან. ანუ ძალიან მიყვარდა კლას გარეშე ლიტერატურის კითხვა და ყოველთვის ვცდილობდი, რომ რამე საინტერესო წამეკითხა. მართალია პატარა ვიყავი, მაგრამ მე რატომღაც ვსურდა, რომ რაღაცა ბევრი გამეგო. ჩემი პირველი ლექსი იყო ახალ წელზე, როგორც მახსოვს, იმიტომ რომ ეს პერიოდი იყო ზუსტად. და ანუ ეძღვნებოდა თავლის პაპას, რომელიც ძალიან მიყვარდა პატარობაში და ყოველთვის ველოდებოდი ახალ წლის დადგომას. ძირითად, ანუ რაზე წერ ხოლმე, საინტერესოა რა თემაზე წერ? ანუ ძირითად მიმართულება მაინც შეიძლება, თუ ყველაფერს ეხება? ანუ თითქმის ყველა თემაზე ვწერ. ანუ გააჩნია ხასიათს მომენტს, ანუ როგორი მუზა მოგივა და ანუ რაზე მოგინდება რომ დაწერო. თან ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქ აქვს გრძნობებს, რა თქმა უნდა, როგორ ხასიათზე ხარ და ანუ ეს ყველაფერი გადაგაქვს ფურცელზე და ეს ძალიან სასიამოვნოა. ზოგადად რამდენი ლექსი გაქვს დაწერილი ესე დაახლოებით? ალბათ 30-მდე იქნება. და ლექსის წერის პროცესი რა გვიწერა როგორია? არ ვიცი, გჭირდება, როგორი გარემო გჭირდება? საინტერესო, ხა როგორი გარემო გჭირდება, რომ რაღაც ლექსი დაწერო, თქვა და. ესე იგი, ანუ ლექსის დასაწერად ჩემთვის ყველაზე მთავარი არის საკუთარ თავთან მარტო დარჩენა, როდესაც არის გარშემო სიმშვიდე, თუნდაც ერთ ოთახში ზიხარ და ანუ საკუთარ თავთან ჩები მარტო ეს ფიქრები ყველაფერი იყრის ერთად თავს და ანუ თვითონ გაიძულებს იმას, რომ შექმნას აი ძალიან ლამაზი და სადა ლექსი. და ანუ ეს ყველაზე მთავარია ჩემთვის საკუთარ თავთან მარტო დარჩენა. აი, არ ვიცი რა, ნებისმიერ ექსტრემალურ სიტუაციაში დაგიწერი ალექსი, აი უცებ შეიძლება სადღაც იყავი და აი უცებ გაგახსენდა რაღაც და რაღაც დაინახე ისეთი, ასე დაწერა მოგინდა თუ ყოფილა შემთხვევაში, შემთხვევაში და ამას გარდა აი არ ვიცი ხალხი უცებ თუ გაგვიძებია რაღაც, აი რაღაც რითმა მოგივიდა უცებ გონებაში ან რაღაც თემაზე? ანუ რაღაცა ესეთ შემთხვევაში უფრო არ მახსოვს ეგეთი შემთხვევა, მაგრამ ანუ ღამე რა თქმა უნდა ყოველთვის, იმიტომ რომ ცილისტი ძალიან უყვარს რაღაცა ნებისმიერ თემაზე ფიქრი ხოლმე და აი რაღაცა, როდესაც სიწყნარია და ვარ ჩემთვის, უბრალოდ რაღაცა რითმები მოდის და მინდა რომ რაღაცა მოვინიშნო ეს ყველაფერი, ვარ დამავიწყდეს. და შემდეგ ყველა ესეთი შემთხვევა შემდეგ. კი, თითქმის ძალიან ხშირად რა. და მაცაც ლექსი წერ, პირველად ვის უკითხავ და ვის აჩვენებს შენს დაწერილს? რა თქმა უნდა, ოჯახის წევრები, რომლებიც აი ძალიან მიჭერენ მხარს და მოსწონთ ეს საქმიანობა. შემდეგ უკვე სამეგობრო წრე, რომელიც, რა ვიცი, ძალიან დიდ ასე რომ ვთქვათ, ძალას მაძლევს და იმის უნარს, რომ გავაგრძელო ეს საქმიანობა. მე როგორც ვიცი, შენი და წერს ხო ასე? დიახ, შენი და წერს. დიდი ხანია ციალად ვარცხდები, თიციალა ქვია მასაც, მას და ანუ დიდი ხანია წერს ლექსებს. ანუ ისიც დიდი ხანია, დაახლოებით 5-6 წელი იქნება. ეხლა ის არის ეს ერთ ოჯახში ხარ, ორივე წერს ლექსებს. არის ხოლმე რაღაც სტილი ერთმანეთს გავს თუ მაინც უფრო განსხვავებულია ხოლმე? რაღაც ხედვაც ბევრი რამე. ანუ ხანდახან ემთხვევა ხოლმე, მაგრამ უფრო სხვადასხვანაირი ლექსებია ხოლმე. აი რაღაც შენდის ძირითად მიმართულება არის მაგალითად, აი შენგან განსხვავებული. ჩემი და უფრო პატრიოტულ ლექსებს წერს, აი რაღაცა სამშობლოსკენ მიმართულს და რა ვიცი, აი ძალიან ისეთ ომახიან ლექსებს, ესე რომ ვთქვა. მე კიდე უფრო მეტად გრძნობებზე მიყვარს ლექსების დაწერა, თან უფრო ჩემთვის სასიამოვნოა. და ოჯახში თუ წერს თქვენ გარდა კიდე ვერმე ლექსებს, ან ესე რითმა თუ უყვარს რაღაც გარითმო რაღაც სხვადასხვა სიტყვების სცენებია? კი, ანუ მამაჩემი, ანუ თვლი რომ მამაჩემს აქვს ეს ნიჭი, უბრალოდ ეხა ანუ თავის ძროზე არ გამოაჩინა ეს ნიჭი და ანუ არ მიაქცია ყურადღება, კი, ასეც შეიძლება ითქვას და შემდეგ ალბათ ჩვენგან მოგვეცა მაგის ნიჭი და ჩვენ მოგვეცა მისი რეალიზაციის შესაძლებლობა. აი სკოლაში ვიცი რომ ვალეს ნომერ პირველ საჯაროში ვსწავლობ და თუ არის ხოლმე რაღაც შენს კლასშიც უკითხავ ხოლმე შენს ლექსებს, მასწავლებელს თუ აცნობ ხოლმე რამე ახალს დაწერ და რამე თუ იმართება ხოლმე თქვენ სკოლაში, რადგან აუცილებელია მარიამმა წაიკითხო საკუთარი ლექსები. კი, ანუ ჩემი კლასელები ძალიან ანუ მოსწონთ ეს საქმიანობა ჩემი და ყოველთვის მიჭერენ მხარს. და რაც შეეხება ღონისძიებებს, უფრო ხშირად პოეზიის საღამოებში ვიღებ მონაწილეობას და მასწავლებლებიც ასე რომ ვთქვა, ძალიან მისინი ძალიან მიჭერენ მხარს, იმიტომ რომ
ანუ ასეთი ბავშვები არ არიან ბევრნი ესე რომ ვთქვა და ყოველთვის უნდათ რომ რაღაცა ეს გამორჩეული ყოველთვის გამორჩეულს ყოველთვის მიაქციონ ყურადღება. არის ხოლმე რომ აი მაგათშობა მასწავლას აჩვენო შენ ლექსიან წაკითხო, აი რომ შენიშნა მოქცეს ან უბრალოდ გირჩიოს ხო ხდები რომ რაღაც შეიძლება ესე უფრო უკეთესად უკეთესად იქნებოდა შენ ლექსი ხო ყოფილა ესეთი შემთხვევა. კი ანუ როდესაც ვიყავი ცოტა პატარა წლების წინ როდესაც წერდი ლექსებს, ანუ ჩემი ლიტერატურის მასწავლას ყოველთვის ვაკითხებდი, რადგან მაშინ უფრო გრამატიკული შეცდომები მქონდა ხოლმე და ის მნიშვნელოვანი იყო რომ ლექსში გრამატიკა ყოფილიყო დაცული. ხოლო ეხა უკვე ანუ თვითონ ჩემს პედაგოგებს ესე ყოველთვის საინტერესებთ ხოლმე რა წერა არის სიახლე და ამიტომ ყოველთვის მიხდება ხოლმე მათთვის ჩემი ლექსების წაკითხვა. ბოლოს რაც დაწერეთ შეგიძლია რომ აი რაღაცა 1 2 სტროფი მაინც დაგვიკითხო შენი საყვარელი ლექსი. და რა გქვია ესე ლექსი? ამ ლექსს ქვია მინდა იცოდე და დაგვიკითხო ახლა. სიამოვნებით მოგისმენთ. მინდა იცოდე რა ზურფასი ხარ ჩემთვის, მაგრამ არ გესმის დადუმებულ აღმერთიც, უკვე მგონია დავიწყებულებს გვათვლი მე და ჩემს გრძნობებს ერთად გვიშორებ დარდით. მინდა იცოდე რომ სული მეწვის შენი დასიშორემ ყლავს, გაურკვევლობის შიში კულა ვიმეორებ, მე უშენობას ვებრძვი ვეღარ ეტევა უიმედობა გულში. მინდა იცოდე რომ ვერავისში გაგცვლი, ვერ დავივიწყებ მოგონებების სახილს, გული ვეღარ ძლებს ფიქრი არ წნება შენზე. ალბათ ოდეს მე გაგიღიმება ჩემზე. დიდი მადლობა. ძალიან ლამაზი იყო. დაკიდეთ ძალიან საინტერესოა. შენი საყვარელი პოეტი, შენი საყვარელი წერალი ვინ არის თუ შეგიძლია რომ გითხრა? და საყვარელი ლექსიც მისი. ჩემი საყვარელი წერალი არის ანა კალანდაძე. ანუ მის ლექსის წერის ასე რომ ვთქვათ სტილზე, ანუ ძალიან ასე ვთქვათ შეყვარებული ვარ, აი მის ლექსები ძალიან მომწონს. და ასე რომ გამორჩეული ლექსი არის მელამაზი მეგობარი მყავდა. არის კიდე რა გამორჩეული პოეტი შენთვის? ანუ ანა კალანდაძე და უფრო გალაქტიონის ლექსები ძალიან მომწონს. და ასე რა. ძალიან კარგი. მე ვიცი რომ რაღაც შენი ლექსები, ისე როგორც შეიძლება შენ დის, შევიდეს რაღაც 30 რაღაც ხის მერია ბეჭდავს ხოლმე. ახალგაზრდა და ნორჩ პოეტთა კრებულს და თუ არ ვთები შენს ლექსაც ვიხილავთ იქ. აი, დიახ, ანუ რამდენიმე კვირის წინ ვიყავით აქ ჩამოსული. მუსიკალურ სკოლაში გამართა ღონისძიება და ანუ აქ წარვადგინე ჩემი ლექსი პირველად. ანუ ყოველთვის იყო რაღაცა ნაცნობობის და ანუ მეგობრობის წრეში ეს ყველაფერი არასდროს წამიკითხე ასე ბევრი ხალხის წინაშე. საჯაროდ არასდროს არ ყოფილა და ეს იყო პირველი შემთხვევა. რაღაცა რა თქმა უნდა ნერვიულობდი ამ ყველაფერთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყოველთვის მინდოდა რომ ჩემი ლექსები ყოფილიყო პირადი, მაგრამ როდესაც მივხვდი რომ ანუ ნოსხებისთვისაც გამეცნობა ნელ-ნელა სხვა დავაი შეჯიბრებებშიც ვიღებ მონაწილეობას უკვე. ო მართლა რა შეჯიბრება მაგას? ანუ 30 ოქტომბრამდე არის რაღაცა სახელი აღარ მახსოვს. ასეთი კონკურსია, უნდა გავაგზავნო ჩემი ნამუშევარი და რა ანუ ასეთი თბილისში, თბილისშია ეს თოსა. კი, ანუ მგონებს თბილისში ახო. ახლა ხას მომივიდა რამდენიმე დღის წინ ეს შემოთავაზება. და პირველ გავაგზავნო საკუთარ ლექსს. კი, ვაპირებ. იმედი მე რომ ბევრი წარმატება გიყოლის წინ. მადლობა. და ძალიან საინტერესოა, ვიცი, აპირებ რა ბოლომდე სულ წერო ლექსი აპირებ. ანუ რაღაც ამ კუთხით შენ თავს ხედავ თუ რაღაც ეტაპამდე შეიძლება დაინახო და მე როგორი რაღაც სხვა შეიძლება. ანუ ეს საქმიანობა ჩემთვის ყოველთვის იყო სასიამოვნო და ანუ იმედი მაქვს რომ ბოლომდე სასიამოვნო იქნება, იმიტომ რომ ეს საქმიანობა ყოველთვის იყო ჩემთვის ჰობი, რაღაცა სასიამოვნო, როდესაც საკუთარ თავთან რჩები მარტო და რაღაცა შენს იდეებს, თუნდაც ამ რაღაცა ნიჭიც რო დავარქვათ, თქმი და გადაგაგფურცელზე, რომელსაც ძალიან დიდი დადებითი ემოცია მოყვება და ეს რა თქმა უნდა ადამიანს ქსიამოვნებს, როდესაც შენს ნამუშევარზე დადებითად საუბრობენ. რა შეეხება ამ კუთხით, ფიქრობ რომ დავაგერძელო, მაგრამ ანუ არ ვიცი რა მოხდება მომავალში. აი მე თიმაქს რომ საკუთარი კრებულიც გექნება და კიდე ბევრი წარმატება გიქნება და ბევრჯერ გვასახელებ მისხეთს. დიდი მადლობა მარიამ, რომ დღეს ჩემი სტუმარი იყავი. ძირფასოს მენელება. და გემშვიდობებით და რა თქმა უნდა მომავალ ორშაბათს ახალი სტუმრი და ახალი თემით შეგხვდებით ნახვამდის.